და არც რა, არტიკლები. ბერძნულში არტიკლები არიან პატარა სიტყვები, რომლებიც გვხვდებიან არსებითი სახელის, ზედსართავი სახელის და ზოგიერთი ნაცვალსახელის წინ. გვაჩვენებენ, რომელი სქესისაა მომდევნო სიტყვა. მამრობითის არტიკლია ო, მდედრობითის ი, საშუალო ტო. არტიკლები ორი სახისაა: ორისტიკო, განსაზღვრული, აორისტო, განუსაზღვრელი. ეხლა მოცემულია ორისტიკო ართრო. მამრობით სქესის არტიკლი მხოლობითში არის ომიკრონ, ო. მრავლობითში კი გახდება ომიკრონ იოტა, ი. მდედრობითი სქესის არტიკლი მხოლობითში არის ი, იტა. მრავლობითში გახდება ომიკრონ იოტა. საშუალო სქესის არტიკლი კი არის ტო. მრავლობითში ის გახდება ტა. აორისტო, განუსაზღვრელი არტიკლი. მამრობითში იქნება ენას, მდედრობითი μία, საშუალო ენა. არθρα კეტა-გენი, არტიკლები და სქესები. არსენიკო გენოს, მამრობითი სქესი. როცა არ ვიცით რომელიმე არსებითი სახელის არტიკლი, შეგვიძლია მის დაბოლოებას შევხედოთ და მივხვდებით რომელი სქესისა. მაგალითად, მამრობითი სქესის არსებითი სახელები და ზედსართავი სახელები სრულდებიან ოს, ის, ას. გვერდზე ასევე მოცემულია, როგორ იცვლება თითოეული არსებითი სახელის დაბოლოება მრავლობითში. ეხლა კი ვნახოთ მაგალითები. Ο δρόμος, οι δρόμοι. Ο μαθητής, οι μαθητές. Ο πίνακας, οι πίνακες. და άρθρα και τα γένη, არტიკლები და სქესები. Το θηλυκό γένος, მდედრობითი სქესი. მხოლობითში მდედრობითი სქესის არსებითი სახელები შესაძლოა მთავრდებოდეს ი-ზე და მრავლობითში ეფსილონ იოტა სიგმა. მაგალითად, η τάξη, οι τάξεις. ასევე შეიძლება მთავრდებოდეს ა-ზე. Η ხώρα, მრავლობითში οι ხორες. ასევე შეიძლება მთავრდებოდეს ია, მაგალითად, η πλατεία. მრავლობითში οι πλατείες. ასევე არსებობენ გამონაკლისებიც. Οι εξαιρέσεις. ისინი შესაძლოა მთავრდებოდნენ ოს-ზე ან ო-ზე, მაგალითად, η οδός, η διάμετρος, η είσοδος, η ალεπού, η ψήφος, η γιατρός. როდესაც ექიმი ქალბატონია, η γιατρός. Τα άρθρα και τα γένη, არტიკლები და სქესები. Το ουδέτερο γένος, საშუალო სქესი. საშუალო სქესის დაბოლოებებია ო, ი, იოტა και μα. მრავლობითიც გვერდზეა მოცემული. მაგალითად, το ποδήλατο, τα ποδήλατα. Το σπίτι, τα σπίτια. Το πρόβλημα, τα προβλήματα. ასევე საშუალო სქესშიც შეგვხვდება გამონაკლისები. ისინი მთავრდებიან იფსილონზე. Το άστι, το βράδυ, το δάκρυ, το δόρυ, το δίχτυ, το στάχυ, το ოქსი. ასევე შეგვხვდება საშუალო სქესის არსებითი სახელები, რომელთაც მრავლობითში ომიკრონ იოტას მაგივრად ექნებათ იდა. მაგალითად, το ლάθος, τα ლάθი, το γένος, τα γένη. მოდით დავყოთ ერთი წინადადება სიტყვებად და ვნახოთ თუ რას ნიშნავს თითოეული სიტყვა სათითაოდ. Η χρήση, გამოყენება. Της μάσκας προσώπου, პირბადის, είναι, არის, υποχρεωτική, სავალდებულო. ასევე შეგვიძლია ვთქვათ προαιρετική, ნებაყოფლობითი. ეხლა კი ვთქვათ მთლიანი წინადადება. Η χρήση της მასკას προσώπου είναι υποχρεωτική. პირბადის გამოყენება არის სავალდებულო. ასევე η χρήση της მასკას προσώπου είναι προαιρετική. პირბადის გამოყენება არის ნებაყოფლობითი. როგორ იქნება ბერძნულად მთა? Το βουνό. ზღვა. Η θάλασσα. შოკოლადი. Η სოკოლადა. კუნძული. Το ნησί. ცისარტყელა. Το ουράνιο τόξο.